მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხი სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა, ასე თემაზე. რა გელოდებათ ჩაფიქრებულ მამაკაცთან? დაისმება ხუთი შეკითხვა და ტარო გაიშლება შესაბამისი სქემის მიხედვით. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც აინტერესებს აი ამ თემაზე პასუხები. შეიძლება თქვენი ყოდის ადამიანი, ვიზედას რეზონირდება ის ინფორმაცია, რაც გაჟღერდება აი ეხლა ამ ტაროდან. თქვენთვის გაიშლება წითელი და შავი ბრილიანტები. და ნახოთ აბა, როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას ჩაფიქრებულ პიროვნებასთან, რა გელოდებათ ჩაფიქრებულ მამაკაცთან, რა გელოდებათ, აბა ნახოთ. რა გელოდებათ ჩაფიქრებულ მამაკაცთან? პირველი შეკითხვა. როგორ ხედავთ თქვენ ერთად? პირველი. მეორე შეკითხვა. მისი დამოკიდებულება თქვენს მიმართ. მესამე. მისი იდუმალი ფიქრები თქვენს მიმართ. რაც უნდა იცოდეთ, მაგრამ არ იცით. მეოთხე, რა ჩქარობს სიტუაცია, რომელიც დღე-დღეზე მოხდება? რა ჩქარობს? და მეხუთე, თქვენი ერთად ყოფნის შანსები სამომავლოდ. ნახოთ, რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის ტაროს. პირველი არის ეს, თქვენ ერთად. არ არის გამორიცხული, რომ თქვენ სამსახურეობრივი კავშირები ჰქონდეთ ერთმანეთთან სამსახურში. ანუ თქვენ ერთად სამსახურის პირობებში. საუბრები სამსახურთან დაკავშირებით. და თან პარალელურად, ნუ რა ვქნათ, ხდება ხოლმე გრძნობაც გაჩნდა. ამას ვერავინ ვერ გაექცევა. მეორე, მისი დამოკიდებულება თქვენს მიმართ. იცით რა არის, რაღაც თითქოს სირთულეებს შეიცავს ეს ურთიერთობა. პიროვნება ფიქრობს, პიროვნება ორჯოფობს. თავის საძმაკაცოში თითქოს მეგობრები მხარს უჭერენ, რაღაცას არიგებენ, რომ ეს სიტუაცია ისე წარიმართოს, როგორც ამ პიროვნებას უნდა. პიროვნება სიმძიმეს გრძნობს, სულიერ სიმძიმეს ამ ურთიერთობაში. რაღაც უფრო მეტი უნდა თითქოს, თქვენი გრძნობების წყურია. მესამე ვნახოთ, მისი იდუმალი ფიქრები არის, ნახეთ, რომ გაგიყვანოთ ქალაქ გარეთ და განმარტოვდეს თქვენთან ერთად. ეს არის მისი იდუმალი ფიქრები. და ეს მოახერხოს, როგორ იცით, სამსახურეობრივი მიზეზით, აი ასე ვთქვათ, თითქოს მივლინება, ნუ რაღაც, აი თითქოს სამსახურის საქმეზე გასვლა არის. და ამით ისარგებლოს და თქვენთან ერთად იყოს ქალაქ გარეთ, აი სადღაც ქალაქის თუ ქალაქ გარეთ სიტუაციაში. მეოთხე, რა ჩქარობს სიტუაცია, რომელიც დღე-დღეზე მოხდება? აი ეს, თქვენი ერთად ყოფნა, თქვენი შეხვედრა ძალიან ძალიან კარგ სიტუაციაში, შეიძლება ითქვა საახლობლოში. ირგვლივ ისეთი ადამიანები გეყოლებათ, ვისაც სურს თქვენი ერთად ყოფნა, ვინც არიან კეთილად განწყობილები თქვენს მიმართ. მეხუთე, თქვენი ერთად ყოფნის შანსები სამომავლოდ. ნახეთ, თქვენი ერთად ყოფნა, თქვენი საზოგადოებრივი ურთიერთობა. ნუ არ ვიცი, გავჩერდე თუ გავაგრძელო, უკვე აღარ ვიცი, იმდენად კარგი ინფორმაცია ამოვიდა. ფაქტიურად დაოჯახების ტოლფასი არკანია. ეს არის ქორწილი, ეს არის ჯვრის წერა, ეს არის ბედნიერი შეხვედრა, ეს არის ბედნიერება. მოდით ასე მალე არ დასრულდება ეს გაშლა და შევეკითხოთ, რას გრძნობთ თქვენ ამ ურთიერთობაში, ვნახოთ აბა.
რას გრძნობთ თქვენ ამ ურთიერთობაში ვნახოთ. Ამ ურთიერთობის მიმართ თქვენ თქვენ რაღაცა მოულოდნელად დადგებით რაღაცა ძალიან ძალიან სასიკეთო ცვლილებების წინაშე. დიდი ცვლილებების წინაშე. ჯერ პირველ რიგში ჩანს ფინანსური წარმატება, ფინანსური კეთილდღეობა. ეს გარდაუვალია უახლოვეს პერიოდში. თითქოს რაღაცა მოგება თუ რაღაცა ლატარია თუ აი არ ვიცი, მეცამეტე ხელფასი თუ რაღაც ამდაგვარი რაღაცა. ის პიროვნება ამოდის ისევ, რომელიც ფიქრობს ამ ურთიერთობაზე. პიროვნება, რომელიც არის შემდგარი პიროვნება, გესმით? აი შემდგარი საქმიანი პიროვნება, რომელიც თავის საქმეს კარგად იცნობს, სერიოზული პიროვნება, ნაკითხი პიროვნება, კომპეტენტური პიროვნება. აქ ჩანს კიდევ მიღწევები, აი ამ პიროვნების ცხოვრებაში, ფინანსური თუ საქმიანი მიღწევები, წარმატება ჩანს. ამ წარმატებაზე საუბრობენ სამსახურშიც. შეიძლება ეს იყოს ხელმძღვანელი პიროვნება. აბა ვნახოთ. ხელმძღვანელი პიროვნება, რომელიც არის ძალიან ძალიან ყურადღებიანი, ძალიან გავლენიანი პიროვნება. აი და ამოვიდა კიდევ მეორე პარტნიორი თუ მეორე მამაკაცი აქ თქვენ ცხოვრებაში, რომელიც უყურებს აი ამ თქვენს ურთიერთობას, ამ თქვენს ახლობლობას. თითქოს ამ პიროვნებიდანაც მოდის რაღაცა სიმპათიები თქვენს მიმართ. შავგვრემანი პიროვნება ეს, ვინც უყურებს თქვენს ურთიერთობას. ეხლა მე მაინტერესებს თქვენი როგორი ენერგეტიკით შემოდის ეს ადამიანი თქვენ ცხოვრებაში? აი ვიზედაც ვსაუბრობთ, აი ხელმძღვანელი პიროვნება მეთქი რო ვთქვი. ესე იგი, როგორი ენერგეტიკით შემოდის ეს პიროვნება თქვენ ცხოვრებაში? ბედნიერი, ძალიან პოზიტიური ენერგეტიკით, შეიძლება ითქვას, აი ბედია თქვენი, კარზე მომდგარი ბედი. და როგორი იქნებით ერთად, ნახოთ აბა, როგორი იქნებით ერთად? სასიამოვნო შეხვედრები გელოდება თქვენ ამ პიროვნებასთან. ძალიან ძალიან სასიამოვნო შეხვედრები. და მე მინდა, ვინაიდან ასეთ ბედნიერებაზე ვსაუბრობთ, მე მინდა შევეკითხო და დამატებითი შეკითხვები ჩვენს ოქროს ტარო რაიდერ ვაიტის დასტას და მოვალ ახლა რე შემოგიერთდებით. და აი მოვიტანე დასტა. და მე მაინტერესებს ვეკითხები აი ამ ოქროსფერ ტარო რაიდერის დასტას, რომელსაც ძირითადად უფრო საბედნიერო საკითხებს ვეკითხები, იმიტომ რომ ის ბრწყინვალება, ბედნიერება დაკავშირებულია მაღალ ვიბრაციებთან. თვალს უხარია, გულს უხარია, ხო ესეა? მოდით ნახოთ, ვკითხოთ აბა, ბედნიერება, რომელიც გიახლოვდებათ, როგორ ხედავს ამ ბედნიერებას? როგორ ხედავს ამ ბედნიერებას ტარო რაიდერ ვაიტი, რომელიც გიახლოვდებათ? აქ ჩანხართ თქვენ, როგორც მაგიური, ისეთი ძალიან ეშხიანი, ძალიან მიმზიდველი და მთლიანად აკონტროლებს სიტუაციას. მთლიანად აკონტროლებს სიტუაციას და ნახეთ, გამარჯვებული ფაქტიურად მომავლის დღეები, აი უახლოეს მომავლის დღეები, რა გელოდებათ ჩაფიქრებულ მამაკაცთან,
სიტუაციას მთლიანად აკონტროლებთ და მე მაინტერესებს რა გელოდებათ ჩაფიქრებულ მამაკაცთან. აი, ესეთი სიტუაცია გელოდებათ. დაოჯახება. დაოჯახება, ბედნიერება. აი, ნახეთ. ამოვიდა დაოჯახება და ბედნიერება. ტრიუმფალური სვლა. ჩაფიქრებული პიროვნება. შეიძლება ითქვას საზეიმო სვლა ჩანს მისი ზეიმი, სულის და გულის ზეიმი. ამ ურთიერთობაში, ანუ რისი თქმაც მინდა, ესე იგი წითელ და შავ ბრილიანტებში ამოვიდა ურთიერთობა, სადაც აი ამ მამაკაცის ფიქრები ჩანს, რომ მას უნდა ეს ურთიერთობა განვითარდეს, თქვენთან დაოჯახება სურს, მაგრამ როგორც ჩანს, თქვენ არ მიყვებით მის ნებას თუ რაღაცა წინააღმდეგობა, მაგრამ საბოლოოდ ხდება თქვენი დაოჯახება, თქვენი ბედნიერება. აი ესეთი ბედნიერება გელოდება თქვენ კონკრეტულ პიროვნებასთან. ანუ ჩვენ გავშალეთ ტარო ასეთ თემაზე. რა გელოდებათ ჩაფიქრებულ მამაკაცთან? თქვენ ჩაფიქრებულ მამაკაცთან გელოდებათ აი ეს სიტუაცია. ბედნიერება, ოჯახის შექმნა. თუმცა დიდი მოლოდინი და დიდი მონდომება თქვენგან არ ჩანს. ძალიან ისე დიპლომატიური მიდგომა ჩანს თქვენგან არსებულ სიტუაციაზე. ზოგი მაგალითად, ზოგი ქალბატონი გაგიჟდებოდა ამ ბედნიერებით, ხო? მაგრამ თქვენ რაღაცნაირად ისეთ როგორ უყურებთ, იქნება, არ იქნება და კიდე უკეთესი, ну რაღაც აი ესე. არ ინერვიულობთ ყოველ შემთხვევაში, ხო გესმით? თუ არ გამოვიდოდა ეს სიტუაცია, რაღაც აი ესეთი ძალიან ძალიან გაწონასწორებული ხართ. დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ, თქვენთვის გაიშალა ტარო შავი და წითელი ბრილიანტები და აგრეთვე აი ეს მოოქროვილი ფოლგირებული ტარო რაიდერ ვაითის დასტა. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა, წარმატება და ღვთისმფარველობა. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლა. ჩემი ტელეფონის ნომერია 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავდგათ დროს საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შემოთავაზებულ თემაზე. ჩავეკითხოთ, ვიმსჯელოთ, რა იქნება, როგორ იქნება, თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი ინფორმაციები, აი ესეთი საჯარო გაშლები. აგრეთვე დაალაიკეთ ვიდეო, ეს მოწონება აუცილებელია თქვენგან, როგორც მადლიერების გამოხატულება. ეს მადლიერება აუცილებელია ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. მომავალ შეხვედრამდე.